COVID-19 ინფექცია ემართებათ ბავშვებსაც ისევე როგორც მოზრდილებს. ფაქტიურად თითქმის ყველა საკობრივ ჯგუფში ხდება 0-დან დაწყებული 18 წლამდე. ეს ბავშვთა ასაკი მთავრდება 18 წლის ასაკში. ოღონდ გარკვეული პროცენტობა არის, ანუ თუ ხდება მაგალითად 1 თვემდე 7%, შეიძლება 10-დან 18 წლამდე მაგალითად 34% იყოს. ანუ სხვადასხვა პროცენტული სიხშირით, რა თქმა უნდა, მაგრამ ხდება, როგორც ყველა ადამიანი, ისევე ბავშვებიც ავადდებიან COVID ინფექციით. უნდა ატარონ თუ არა ბავშვებმა პირბადეები და თუ კი დაახლოებით რომელი ასაკიდან? საბედნიეროდ რა ხდება, იცით, ბავშვებში ეს ინფექცია უფრო მსუბუქად მიმდინარეობს, ეს ძალიან კარგია, ეს განპირობებულია ძალიან ბევრი მექანიზმით. პირველი ის, რომ იმუნური სისტემა უმწიფარია მაგათი ბავშვების და ის ზუსტად ACE2 რეცეპტორები, რომელთა ანუ ცილას უნდა მიემაგროს ეს ვირუსი, არ აქვთ განვითარებული სრულყოფილად და ამის გამო მიმაგრება არ ხდება და ამიტომ იშვიათად უფრო ნაკლებად დაავადდებიან და უფრო ნაკლები სიმძიმით. მეორე, ბავშვებს ნაკლები კონტაქტი აქვთ საზოგადოებასთან, ხო? ნაკლები კონტაქტი აქვთ და ნაკლებად განიცდიან მაგალითად თამბაქოს კვამლის ზემოქმედებას და გარემოს დაბინძურების ზემოქმედებას. ესეც ერთ-ერთი ფაქტორია იმისა, რომ ბავშვებს უფრო მსუბუქად ემართებათ და არ ემართებათ. საზოგადოებაში აქტიურობის ხარისხიც ბავშვების საკმაოდ დაბალი არის. მერე, ბავშვებს გადატანილი აქვთ ეგრეთ წოდებული კორონავირუსები, ძველი კორონავირუსები, რომლებიც გაციებით დაავადებებს იწვევდნენ. ესენი ბავშვებს ასეთი გაციებითი დაავადებები 8-ჯერ მაინც ემართებოდათ წელიწადში. ამის გამო თითქოს არსებობს ვარაუდი, რომ ისინი რაღაც ჯვარედინ იმუნიტეტს ქმნიან და ამის გამო ერთ-ერთი მიზეზი კიდე იმისა, რომ ბავშვები ნაკლებად დაავადდებიან ამ კორონავირუსით, ეს არის და გეგმიური რუტინული ვაქცინაციასაც ძალიან მნიშვნელოვანი აქვს. პლუს ახლა ბევრი ინფექციური დაავადებები ბავშვებში უფრო მსუბუქად მიმდინარეობს, ვიდრე მოზრდილებში. მაგალითად, პოლიომიელიტი, წითელა წითურა, ჩუტყვავილა მოზრდილებში უფრო მძიმედ მიმდინარეობს, ბავშვებში უფრო მსუბუქად და ამიტომ საბედნიეროდ ეს კორონავირუსული ინფექცია ბავშვებში უფრო მსუბუქად მიმდინარეობს. რაც შეეხება ახლა პირბადის ტარებას, პირბად ერთი პროფილაქტიკა არის, ნუ ბავშვთა ასაკში ინფექციის პრევენციისა. დიახორცლა 2 წლამდე არ არის აუცილებელი, მაგრამ 2 წლის შემდეგ ბავშვმა, ყველა ბავშვმა უნდა ატაროს პირბადე. რამერად მოსახერხებელია, რომ 2 წლის შემდეგ უკვე 3 წლის ბავშვმა რომ ატაროს პირბადე? Ну, რა თქმა უნდა, ხა მოსახერხებელი არ არის, მოძილებსაც დისკომფორტს გვიქნის ეს, მაგრამ უნდა შევეცადოთ რომ ატაროთ, ან მოვარიდოთ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებს ბავშვები. ყველაზე კარგი დაცვა იქნება ბავშვების საეკა. ფაქტ არის თუ არა დაკავშირებული ერთ-ერთი მიზეზი, რომ ეს ბავშვებში ჭარბწონიანობით ან თახვი დაავადებებით რო ჩნდება, თქო COVID? ჭარბწონიანობას, რაც შეეხება და სხვა ქრონიკულ თანხლებ დაავადებებს, ეს არის რისკ ჯგუფები, ანუ რისკის კრიტერიუმი. თუ ბავშვს აქვს COVID ინფექცია, ეს დადასტურებული ან საეჭო და აქვს რომელიმე სიმპტომი, და პლუს ერთ-ერთი რომელიმე რისკის კრიტერიუმი, ის აუცილებლად უნდა მოთავსდეს ჰოსპიტალში და ამ რისკ კრიტერიუმებს მიეკუთვნება 1 წლამდე ასაკი, სუნთქვის გაძნელება, კლინიკურად თუ რენტგენოლოგიურად დასაბუთებული დადასტურებული პნევმონია, ანუ ფილტვების ანთება, თანხლები და ავადებები, რა თქმა უნდა, ქრონიკული, ეს იქნება ნერვკუნთოვანი, ეს იქნება შარდსასქესო სისტემის ინფექციები, თუ შაქრიანი დიაბეტი, ეს უკვე არის რისკის ჯგუფი, რომელიც მოითხოვს აუცილებლად ჰოსპიტალიზაციას ბავშვებში. სხვა შემთხვევაში ბავშვებში ეს ინფექცია მიმდინარეობს მსუბუქად და თუ ეს რისკის კრიტერიუმები არ აქვს, ბავშვს შეუძლია ბავშვმა იმკურნალოს, ესე იგი მშობელ შეუძლია იმკურნალოს ბავშვს სახლში სიმპტომურად, ანუ მაღალი ტემპერატურის როს მისცეს სისხლის დამწევი, ღებინება
კუჭაშილობის დროს აუცილებლად სითხეებით მეტად დატვირთვა, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ღებინება, კუჭაშლილობა და სითხეს არ იღებს, ესეც ერთ-ერთი რისკის კრიტერიუმია, რის ფაქტორია, რის შედეგადაც ბავშვი უნდა მოიყვანოს აუცილებლად ექიმთან. ჩვენ შემთხვევაში ბავშვებს უჭირთ, ასე ვთქვათ, ჰიგიენის დაცვა. ამ შემთხვევაში თქვენ რას უჭირთ მშობლებს? რა თქმა უნდა, მშობლები უნდა დაეხმარონ ბავშვებს, რომ დაიცვან ჰიგიენა, ხშირად დავანონ ხელპირი, გააფრთხილონ ბავშვები, აუხსნან, რომ არ არის დაუბანელი ხელის ცხვირთან, პირთან და თვალებთან, ანუ სახის მიდამოში მიტანა და სხვა პროფილაქტიკური ღონისძიებები, თუნდაც იქნება პირბადე, თუნდაც იქნება დისტანცია, ну რაღაც გარკვეული ასაკის შემდეგ ბავშვს შეუძლია, რომ ეს ყველაფერი გაიგოს, გაითავისოს და გადაექცეს რუტინულ იმასში, ჩვევებში. რამდენად ხშირია ახალშობილებში COVID-19? ახალშობილებში ხშირი არ არის, მე აღნიშნე, რომ რაღაც 7%-ია, მაგრამ ნამდვილად მათაც შეიძლება დაემართოთ ეს ინფექცია. მან და არის გამორიცხული დედიდან ბავშვზე ვერტიკალური გადაცემა, რომელიც ძალიან იშვიათია, რაღაც 3-4%-ია, უფრო ფიქრობენ, რომ ამ დროს ახალშობილის დაინფიცირება ხდება დედისაგან ან სამედიცინო მომლელი პერსონალისაგან, რომელსაც ახლო მჭიდრო კონტაქტი აქვს ბავშვთან. თქვათ, რამდენია პროცენტული მაჩვენებელი საქართველოში ცალკე და დაახლოებით როგორ ვთქვათ რა ბავშვებში COVID-19 და თქვათ მსოფლიოში დაახლოებით რამდენია? ბავშვთა ასაკში საკმაოდ ბევრია, მაგის პროცენტულობა ახლა ამ ეტაპზე მე ნამდვილად არ მაქვს, მაგრამ როგორც ყველა ადამიანი, ბავშვებიც ავადდებიან COVID ინფექციით, თუმცა არა ისე მასიურად და ისე იმ სიხშირით, როგორც მოსდილები. ბევრი არგუმენტი მოვიყვანე იმისა, ბავშვებს რატო ემართებათ უფრო იშვიათად, ანუ უფრო იშვიათად ემართებათ, მაგრამ თუ ემართებათ უფრო მსუბუქად და უფრო იოლად გადააქვთ ეს დაავადება, თუ არ აქვთ თანხლები, ქრონიკული დაავადებები. და კითხვა გვქონდა, რას ურჩევთ ბავშვებს და მშობლებს, როგორ დაიცვან მაქსიმალურად თავები, რომ თქო დავირიდოთ თავიდან COVID-19. ესე იგი, ჰიგიენა, ნიღაბის ტარება და სოციალური დისტანცია არის სამი ძირითადი მიზეზი, რომელიც აგვაცილებს ამ ინფექციას. და მშობლების როლი ძალიან დიდია ბავშვებთან მიმართებაში, რომ მიეხმარონ ბავშვებს ამ წესჩვეულებების დანერგვაში და შესრულებაში. თუ მოარიდებენ მათ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებს, თუ რა თქმა უნდა დაიცავენ დისტანციას, გაუკეთებენ ნიღაბს საჭიროების შემთხვევაში, ბავშვები ნაკლებად დაინფიცირდებიან.